მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ვაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას სასიყვარულო თემებზე. ესე იგი, წინა ვიდეოები იყო ტაროს გარშლა თქვენს მომავალ პარტნიორზე, სქემის მიხედვით გავშალეთ. მეორე ვიდეო იყო პაუზა თუ დასასრული, ესეც სქემის მიხედვით გავშალეთ. და მესამე ვიდეო, რომელსაც დღეს ჩავწერ, მაგრამ ხვალ იქნება პრემიერა, ხომ არ ღალატობთ? აი ესეთი სახელწოდებით იქნება ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა, ხომ არ გალატობთ. აბა, საინტერესოა ერთი, რა ინფორმაცია აქვს ტაროს, რა უნდა იცოდეთ თქვენ იმ დროს, როცა არ იცით? ტარო გვაწვდის ჩვენ ქვეცნობიერის ინფორმაციას, და რო გაიშლება სქემის მიხედვით, შვიდ პოზიცია, საკმაოდ დიდი სქემაა. შვიდი პოზიცია, ანუ შვიდი შეკითხვა დაისმის. რა აზრის არის ღალატზე ზოგადად? ზოგადად ამ ადამიანისთვის რამდენად მისაღებია ღალატი, ერთგულება და ასე შემდეგ. რა აზრის არის აი ამ ღალატზე, ერთგულებაზე, საერთოდ თუ გისაუბრიათ ამ თემებზე? მეორე შეკითხვა იქნება, ჰყავს თუ არა სხვა? მესამე შეკითხვა, მოდი თან დავაწყოთ, ხო? თან დავაწყოთ კარტი. პირველი, რა აზრის არის ღალატზე? მეორე, ავს თუ არა სხვა? მესამე, როგორი ურთიერთობა აქვს მასთან, აი იმ სხვასთან, თუ არის ასეთი ვინმე? მესამე, მეოთხე, რა არ ყოფნის მას? ერთი წამით, როგორი ურთიერთობა აქვს მასთან? ხო, მეოთხე, რა არ ყოფნის მას თქვენს ურთიერთობაში? ანუ რა უნდა, რა სურს, აი ეს მეტი, რა უნდა, რა არ ყოფნის მას თქვენს ურთიერთობაში? ეს არის მეოთხე. მეხუთე, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? მეექვსე, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ? ექვსე, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. და მეშვიდე, ამ ურთიერთობის პერსპექტივა ორ თვეში. ნახოთ, ორ თვეში რა გადაწყდება, როგორი განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. აი ესე, ესე ხედავს, ესე ჩანს, აი ეს სქემა, ვთქვათ, მე ვხედავ, მარა თქვენ ვერ ხედავთ ხოლმე აქედან. ხო, ესე გამოიყურება ეს სქემა. პირველი, ესე იგი, დავიწყოთ, რა აზრის არის ღალატზე? რა აზრის არის ღალატზე? მისთვის უფრო მისაღებია ჰარმონიული ურთიერთობა, ერთგულება. ღალატი მისთვის მიუღებელია. არის ეჭვიანი ადამიანი, აფასებს პატიოსნებას, აფასებს პატიოსნებას და ძალიან მნიშვნელოვანია მისთვის ერთგულება, ერთგული შეყვარებული. მეორე შეკითხვა, ჰყავს თუ არა სხვა? სად არის ეს მეორე? აი აქ არის. ავს თუ არა სხვა? და ამოვიდა კიდევაც აი ეს მესამე პიროვნება. არის ასეთი ვინმე? კი, არის. თქვენ წარმოიდგინეთ, ყავს სხვა. აბა, ვნახოთ, ერთი შევეკითხოთ. მეოთხე, არა, აქ უნდა ჩავეკითხო ახლა. რა გრძნობა აქვს იმ სხვას მიმართ, იმ მესამე პიროვნების მიმართ რა გრძნობა აქვს? აი ხო, აფასებს ერთგულებას ეს ადამიანი, მაგრამ მაინც ყავს სხვა, ხო? ერთი წამით. ხო, ესე იგი, აფასებს ეს ადამიანი ერთგულებას, მაგრამ მაინც ყავს სხვა. აბა, ვნახოთ, ერთი, რა გრძნობა აქვს აი იმ სხვას მიმართ, რა გრძნობა აქვს იმ სხვას მიმართ? ცით, ეს სხვა დაკავშირებული ამ პიროვნების წარსულთან, თითქოს მოშორება უნდა თავიდან, მაგრამ არა, ის სხვა არ შორდება, არის და არის. შეიძლება ეს იყოს ყოფილი, ყოფილი ცოლი ან ყოფილი საყვარელი პიროვნება, რომელიც ცოტა არ იყოს აგრესიულია აი იმ სხვას მიმართ. მასთან თითქმის დამთავრებული აქვს ურთიერთობა.
თითქმის აი ეს ნახეთ. იმიტომ რომ ეს არის სამყარო 21 არკანი, ეს არის დასასრული. საერთოდ რომ თავდება ურთიერთობა. მესამე პიროვნება ამოვიდა, რომელთანაც დამთავრებული აქვს ამას საქმე. ეს პიროვნება, ეს თქვენი პარტნიორი ამოვიდა როგორც მაგი. მაგი ძლიერი პიროვნებაა სხვათაშორისიცით. მას შეუძლია რომ აი თავის ცხოვრებაში სხვადასხვა ადამიანები თავის ადგილზე დასვას. დაელაპარაკოს ყველას, რომ აი შენ გაქვს აი ეს ადგილი ჩემ ცხოვრებაში. შენ ეს და გაჩერდით რა. ყველას გაქცევთ ყურადღებას. შენს. გინაწილებთ გრძნობებს, გინაწილებთ ენერგიას და დაწყნარდით, არ შემაწუხოთ. აი ესეთი ადამიანია, მას შეუძლია ეს, რომ ყველა დასვას თავის ადგილზე, დაამშვიდოს, დააწყნაროს და ყველას გაუნაწილოს ენერგია, თავისი ყურადღება, თავისი ენერგია. ყურადღება არის ენერგია. მესამე, როგორი ურთიერთობა აქვს მასთან? ნახოთ. როგორი ურთიერთობა აქვს მასთან, აი მესამესთან? ხო, ნუ ამოვიდა კიდევაც ასეთი. ხმალამოღებული რაინდი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უფრო ყოფილი ცოლი, ვისანაც გაურკვეველია დღემდე ურთიერთობა და დღემდე აქვს სადავო რაღაცა საკითხები. მეოთხე, რა არ ყოფნის მას თქვენს ურთიერთობაში? ნახოთ ერთი. აი სრული ბედნიერებისთვის დაუშვათ, თუ არსებობს ასეთი რამე, რა უნდა აი ეს მეტი? მეტი და მეტი რა უნდა, მისათვისო ბედნიერი იყოთ თქვენ ორივე. რა არ ყოფნის? ეს არის ცხრიანის კვერთხები. უკან იხევს, იცით? ნახეთ, ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები არის სევდა ემოციები, მაგრამ თანა ამავე დროს მისი სიტუაცია. ნაბიჯების გადადგმა უნდა მყარად. ეს ადამიანი დარწმუნებულია, რომ თქვენ ხართ მისი, რომ თქვენ ორივე ეკუთვნით ერთმანეთს. უბრალოდ აი რაღაცა თამამად ნაბიჯის გადმოდგმა არ შეუძლია. ხელი როგ თხოვოთ? ნეტა უკან იხევს ამაზე დაუჯახებასთან დაკავშირებით? ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი, ეს იყო მეოთხე. აბა დავუშვათ ერთი დაუჯახებასთან დაკავშირებით, რომ დაელაპარაკოთ. მისი პასუხი რა იქნება? დაოჯახებასთან დაკავშირებით. აბა ნახოთ, თითქოს კარგად გრძნობს თავს თქვენთან. დაოჯახებასთან დაკავშირებით, ექვსიანის კვერთხები. ძალიანაც გაეხარდება. დაოჯახება უნდა თქვენთან. აი ნახეთ, ტრიუმფალური სვლა ჩანს. ეს უნდა თქვენთან, მაგრამ ხელს უშლის რაღაცა საკითხები. თორე ეს უნდა ამ ნაბიჯის გადადგმას აპირებს სწორედაც რო. მაგრამ ჯერ უნდა რომ რაღაცა საკითხები მოაწესრიგოს. აბა ნახოთ ერთი, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის? თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის. აბა შეხედეთ ნახეთ, ამოვიდა მე-20 არკანი. თქვენ გაკვირდება, თქვენ არ დაკარგავთ ეს ადამიანი. შეიძლება აი თქვენ უფრო ვერ გრძნობდეთ თავს ბედნიერად, მაგრამ ის ბედნიერად გრძნობს თქვენთან თავს. თქვენი დაკარგვა მას არ უნდა, არავითარ შემთხვევაში თქვენ არ დაკარგავთ. მე-5, მე-6, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. აბა ნახოთ ერთი, მე-6, მისი ჩანაფიქრი თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა იეროფანტი. ჯვრის წერა, თქვენთან დაკანონება, ურთიერთობის დაკანონება. ცაში, მიწაზე, ყველანაირად, რა ვიცი, ეკლესიურად, ჯვრის დაწერა, ხელის მოწერა და ყველაფერი, ეს უნდა ამ ადამიანს თქვენთან. კიდევ გეუბნებით, რაღაცა საკითხები აქვს ჯერ მოსაწესრიგებელი და შემდეგ მიხედავს აი ამ თემას თქვენთან დაკავშირებით. მე-6 და მე-7 დაგვრჩა. მე-7 ამ ურთიერთობის პერსპექტივა ორ თვეში. ამოვიდა შვიდიანის თასები. ეს არ მომწონს. შვიდიანის თასები, ეს არის გადაჭარბებული ფიქრი, გადაჭარბებული ემოციები. ზედმეტი ფიქრიც არ შეიძლება, იცით?
არ ვარგა ზედმეტი ფიქრი. შეიძლება მაგ დროს ისეთი რაღაცა გამოვარდეს მიზეზი, რომ ჩაშალოს ეს საქმე და ასე შემდეგ. მაგრამ ღმერთმა ინებოს, რომ ყველაფერი მოხდეს, რაც მოხდა, რაც გამოჩნდა აქ, რომ მისი სურვილია თქვენთან დაოჯახება და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს მეშვიდე არკანი რატომ ამოვიდა აქ? ესე იგი, ორი თვე ეს ადამიანი უნდება აი ამ ფიქრს, ორ თვეში ვერაფერს ვერ იზავს. შეიძლება უფრო მეტი ხანით დაშირდეს გადაწყვეტას, ნაბიჯების გადმოდგმას. აბა ვნახოთ ერთი წლის ბოლომდე. წლის ბოლოს როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? ხომ არ ღალატობთ? არა, ღალატით არ ღალატობთ, მაგრამ მესამე პიროვნება ჩანს, რომელიც წარსულიდან მოდის. ეს არის ყოფილი, მისი ყოფილი, და რომელსაც ებრძვის, რაღაცა საკითხს ვერ იყოფენ, რაღაცას საკითხთან დაკავშირებით ვერ თანხმდებიან. აი ეს არის. ვნახოთ, აბა ვნახოთ წლის ბოლოსთვის როგორ ხედავთ თქვენ ორს. თქვენ ორივეს როგორ ხედავთ? თქვენ ორივე ერთად ამ ადამიანს ცოტა ხასიათები აქვს გაფუჭებული, რის გამო აი ამ პიროვნებისგან გამომდინარე. თორე ისე თქვენ ჩანხართ წლის ბოლოს ორივე ერთად და გამარჯვება, ემოციური გამარჯვება, დიდი სიხარული. თასების ტუზი ამოვიდა თქვენ ორივე ერთად. აი ესე. ესეთი ინფორმაცია, ანუ წლის ბოლოსთვის ჩანხართ თქვენ ორივე ერთად და დიდი სიხარული, დიდი ემოციური კმაყოფილება. ეხლა დანარჩენი თქვენ მიხვდებით უკვე, რასთან დაკავშირებით არის ეს ინფორმაცია. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ტარო გაიშალა თქვენთვის საჯაროდ და ვისაუბრეთ მის მოღალატე ბუნებაზე, რამდენად არის ღალატი ამ ურთიერთობაში და ასე შემდეგ. ეს ადამიანი მოღალატე ნამდვილად არ არის, პირიქით ერთგულია და თუ რამე პრობლემა აქვს მას ცხოვრებაში, ეს უკავშირდება მის წარსულ, ასე ვთქვათ, წინა ოჯახს და აი ამ პრობლემებს უკავშირდება მისი ეს ხასიათების ცვლილებები და თქვენ შორის ურთიერთობის გართულებაც. დანარჩენი ყველაფერი კარგად არის. წლის ბოლოს თქვენ ხედავთ ერთად და მშვიდობა და ბედნიერება ქონოდეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. ვისაც მოგესურვებათ, აი ესე ონლაინში გავისაუბროთ, ვისაც მოგესურვებათ ვიდეოს ჩაგიწერთ და ისე გადმოგიგზავნით კითხვებზე პასუხებს. და აი ეს ორი ვარიანტია. მე რა თქმა უნდა მირჩევნია, რომ კითხვებზე პასუხი გაგცეთ, იმიტომ რომ ონლაინში საუბარი არის ძალიან დამღლელი. მოკლედ, თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ 599577383, ეს არის ჩემი საკონტაქტო ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.